Fotografie europeniche. Aber dazu noch Bilder, das war wohl Ihnen. Очень хороший шелли вас уже. Из дрея шлема, который вот здесь. Нация, сюда сзади формете фото. Ховра бы все ули ситко, промелит шея злеба. Газ ховел були ситуация гавто, че он говорит. Ოდესის გაოფენას უმასპინძა როგორც ამერიკის კუთხემ თავისთავად, ასევე რაბათის ციხემ, სასწავლო ომსიამ და დღეს სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტმა. ანუ მიზანი ეს რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა და ფართო საზოგადოებამ გაიგოს ამ არაჩვეულებრივი ფოტოგრაფის შესახებ და ასევე იხილონ ეს ფოტომასალები, რომელიც ასახავს ინდიელების ყოფაცხოვებას, კულტურასა და ტრადიციებს. არის კარგი ფოტოები, რომელიც შექმნილია მე-19-20 საუკუნის საზღვარზე. და ასახავს ჩვენთვის პრაქტიკულად ძალიან უცნობ სფეროს, უბრალოდ სივრცეს, გარემოს, ინდიელთა ცხოვრებას იმ პერიოდში. აი ის რომ ბევრი რამ არის აი ამ ინდიელთა ცხოვრებასა და ჩვენ შორის დღეს, აი სიტყვა ის სიყვარული რაც ამ ფოტოებით იგრძნობა, ჩვენთვის მე ვფიქრობ რომ ფოტოხელოვანის დიდი დამსახურებაა. ეს არის გამოფენის ნაწილი. მაგრამ საკვარისია იმისათვის რომ ჩვენ სტუდენტები გაეცნონ აბორიგენი მოსახლეობის ყოფაცხოვრებას და წარმოდგენა ქონდეთ ამერიკის ისტორიისა და კულტურის შესახებ.